ქვეყანაში მოქმედი საჯარო სკოლების ნაწილში სწავლა 15 სექტემბერს ვერ განახლდება, რისი მიზეზიც დაუსრულებელი სამშენებლო-სარეაბილიტაციო სამუშაოებია, თემაზე საქართველოს რეგიონული განვითარებისა და ინფრასტრუქტურის სამინისტროს, მუნიციპალური განვითარების ფონდის აღმასრულებელმა დირექტორმა, მედიის წარმომადგენლებთან შეხვედრისას დროში გაჭიანურების მიზეზებზე განმარტებებიც გააკეთეს. რა ეტაპზეა ჯერ კიდევ 2019 წელს დაწყებული პროგრამა, რომელიც ჯამურად 163 ბავშვების სკოლის რეკონსტრუქციას ითვალისწინებდა. ამ შეხვედრას დაესწრო თათია ჩაფიჩაძე, ის მოგვიყვება უშინდელი შეხვედრის დეტალებს. თათია, დილომშვიდობისა, ვიცი რომ საკმაოდ საინტერესო შეხვედრა იყო და გისმენთ ყურადღებით. დილომშვიდობისა გიორგი, როგორც შენ აღნიშნე და სწორედ აღნიშნე, მუნიციპალური განვითარების ფონდი ამ კონკრეტულ პროექტს, რომლის ფარგლებში 163 სკოლის მშენებლობა რეაბილიტაცია მოიაზრება, 2019 წლიდან ახორციელებს. მისი ჯამური ბიუჯეტი კი 400 მილიონს ცდება. დღეის მონაცემებით, მათგან შესაბამისი სამუშაოები უკვე 106 სკოლაშია დასრულებული, მიმდინარე წლის ბოლომდე კი დაგეგმილია დამატებით 39 სკოლის დასრულება. დარჩენილი 11 პროექტის დასრულება ხელშეკრულებით ისედაც 2023 წელს არის გათვალისწინებული. ხოლო რაც შეეხება 7 სკოლას, ისინი პრობლემური სკოლების კატეგორიაში გადის, შეიძლება ითქვას, რომლის შემსრულებელი კონტრაქტორი კომპანიებიდან 5 საჯარიმო სანქციები დაუწეს და 2-ს კი ნაკისრი ვალდებულებების შეუსრულებლობის გამო კონტრაქტი გაუწყდა. ახალი კონტრაქტორი კომპანია უნდა მოიძებნოს გარდაბნის მუნიციპალიტეტის სოფელ ნორიოსა და სოფელ ჯანდარას სკოლების რეაბილიტაციის ხელშეკრულების შესასრულებლად, ხოლო გარდაბნის მუნიციპალიტეტის სოფელ გამარჯვების, ჩოხატაურის მუნიციპალიტეტის სოფლების, ბუკისციხის, ზომლეთის და სამების სკოლებში კი ფონდი გააგრძელებს მონიტორინგს და არასაკმარისი პროგრესის შემთხვევაში მიიღებს შესაბამის გადაწყვეტილებებს. რაც შეეხება კიდევ ერთ სკოლას, ხონის მუნიციპალიტეტის სოფელ გორჩი, დამატებითი გამაგრებითი სამუშაოების გამო პროექტში აუცილებელი ცვლილებების ასახვის შემდეგ ინტენსიური სარეაბილიტაციო სამუშაოები გაგრძელდება. მუნიციპალური განვითარების ფონდის ხელმძღვანელმა დავით ტაბიძემ გუშინ მედიასთან ამ სკოლებთან მიმართებით განმარტებები გააკეთა და განაცხადა, რომ იგივე ნორიოს სკოლის შემთხვევაში ვადებში ვერ ჩატევის მიზეზი კომპანიის მხრიდან სამუშაოების გაგრძელებაზე არის თქმა გახდა. ახალი ტენდერი აღნიშნული სკოლისათვის უახლოეს პერიოდში გამოცხადდება. სამუშაოების დასრულებას კი სავარაუდოდ 4 თვიანი პერიოდი დასჭირდება, რაც იმას ნიშნავს, რომ სასწავლო პროცესი ამ სკოლაში 2023 წლის ზამთრის სემესტრიდან დაიწყება. რაც შეეხება ჯამურად იმ სკოლების რაოდენობას, სადაც ამ პროექტის ფარგლებში სამუშაოების დაგვიანების გამო 15 სექტემბერს სწავლა ვერ იწყება, მათი რიცხვი 12-13 ერთეულია, ასე განაცხადა გუშინ ფონდის ხელმძღვანელმა. კონკრეტულად 65%-ამდე სამშენებლო სამუშაო, რასაც ქვია, შესრულებული იყო. უბრალოდ მშენებელს არის შე შემთხვევაში არაკეთილსინდისიერი მშენებელია, ან კეთილსინდისიერი და პრობლემა შეექმნა, ეს არის უკვე ყოველდღიური რეჟიმი. ამ კონკრეტულ შემთხვევაში ჩვენ შევხვდა მშენებელი, რომელსაც უბრალოდ სამუშაოები შეაჩერა. ჩვენი ვარაუდით, ეხა ჩვენ უკვე შემდეგი კვირის ბოლომდე გამოვაცხადებთ ახალ ტენდერს. რა თქმა უნდა, ეს უკვე ვადას მოითხოვს, რომლის გამოც მუშაობდით, რომ ეს არ მომხდარიყო, მაგრამ გამოვაცხადოთ ახალ ტენდერს, იქნება ახალი მონაწილე, შევა ობიექტზე და ჩვენი ვარაუდით გვაქვს დიდი იმედი, რომ ტენდერის დადებითად ჩატარების შემთხვევაში შემდეგი წლის პირველ სემესტრში უკვე ბავშვები შეუშვათ მან. კიდევ ერთი სკოლა, სადაც სამუშაოების დაუსრულებლობის გამო 15 სექტემბერს სწავლა არ განახლდება, ქარელში ახალსოფლის სკოლაა, სადაც მიმდინარე სამუშაოები მინიმუმ 2 თვით გაგრძელდება, მაშინ როცა სამუშაოების ჩაბარების ვადა სექტემბრის დასაწყისი უნდა ყოფილიყო. რატომ ვერ ხერხდება ხოლმე დროში ჩატევა და ვისი ბრალეულობა იკვეთება იმაში, რომ მოსწავლეები სრულყოფილ სივრცეში ვერ ხვდებიან? ამ კითხვაზე ტაბიძემ გუშინ გვიპასუხა, რომ ხშირად სამუშაოები იმაზე რთული და გაუთვალისწინებელია, ვიდრე თავში იყო ეს დაგეგმილი, რაც პროცესებს დროში აჭიანურებს. სამწუხაროდ არის ქვეყანაში ახლა სკოლების შენობები, რომელიც ამორტიზირებულია. ამორტიზირებული შენობის სრული რეაბილიტაცია გაცილებით რთულია, ვიდრე ახლის მშენებლობა. ეს რეალობა, ეს ტექნიკური საკითხია. როდესაც შენობა, ეგრეთ წოდებული, ჩვენ ესე ვეძახით, გაიხსნა, ანუ ალეს ჩამოიხსნა, პირველი რაც დადგა, ძირთად სკოლებში ყველგან დაგხვდა, ან სართულშუა გადახურვის პრობლემა, ან სახურავის კონსტრუქციული პრობლემა, ან საძირკვლის პრობლემა. ანუ ამ სკოლაშიც, ამ ეტაპზე, პირველივე ეტაპზე, დემონტაჟის მერე დავიწყეთ ცვლილებით. დავიწყეთ ცვლილებით იმ მიზნით, რომ ეხა უნდა მივიღოთ ხარისხიანი თანამედროვე სტანდარტის სკოლა. რამდენად საკმარისია ფონდის მიერ შეთავაზებული თანხები ამჟამად არსებული გაზრდილი სამშენებლო მასალების ღირებულების გათვალისწინებით, ეს კითხვაც დაუსვით გუშინ ფონდის ხელმძღვანელს, რაზეც პასუხობენ, რომ მათ ჰქონდათ შეთავაზება კომპანიებისთვის, რომ სამუშაოების დასრულების სანაცვლოდ გაეზარდათ თანხაც. ამოქმედებული იყო ინდექსაციის მოდელიც, თუმცა ამ შეთავაზების მიუხედავად კონტრაქტორმა კომპანიამ ნაკისრი ვალდებულებები მაინც არ შეასრულა.
თუ ორგანიზაცია პირნათად დაგვისრულებდა და იმ ბავშვებს და მშობლებს ჩააბარებდა სკოლას, ნებისმიერ ორგანიზაციას, ნებისმიერს, არა მარტო ამას, ნებისმიერს, ვინც ამ განკარგულების ფორმატში ჯდება, თავისუფლად შეუძლია გამოიყენოს, 619 უკვე გამოყენებულია, 620 რომელიც ინდექსაცია არის, როცა გვესმის, რომ იქ ფინანსური პრობლემაა, ეს არ ნიშნავს, რომ ჩვენ მოხალულები ვართ, რომ გინდა თუ არა კონტრაქტები უწყვიდოთ. ჩვენ მთავარი მიზანი, ფონდის, ჩემი კოლეგების არის, რომ ობიექტი დავამთავრო, ანუ მაქსიმალურად ხელი უნდა შეუწყო, რომ ობიექტი მივიღო. მუნიციპალური განვითარების ფონდის ინფორმაციით 163 სკოლის პროექტიდან 2022 წლის ბოლომდე 155 სკოლაში დასრულდება სამუშაოები, სრულად კი პროექტი 2023 წლის პირველ ნახევარში ჩაბარდება. რამდენ სკოლაში ვერიწყება სასწავლო პროცესი 15 სექტემბერს და როგორ მოხდება ამოსწავლეების გადაადგილება? ამ კითხვით გუშინ განათლების სამინისტროსაც მიმართეთ. მათ მიერ გამოგზავნილ წერილობით ინფორმაციაში მოსწავლეებისა და სკოლების რაოდენობაზე ნათქვამი სამწუხაროდ არაფერია, რაც შეეხება მათ გადანაწილებას, მათთვის მოძიებული ალტერნატიული სასწავლო ფართები და გადაადგილება მოხდება შესაბამისი პროგრამით გათვალისწინებული ტრანსპორტით. ზოგიერთ საჯარო სკოლაში მიმდინარე სარეაბილიტაციო სამშენებლო სამუშაოების გამო აღნიშნული სკოლის მოსწავლეებისათვის მოძიებული და შეთავაზებულია ალტერნატიული სასწავლო ფართები ახლომდებარე საჯარო სკოლებსა ან სხვა ადმინისტრაციულ შენობებში, სადაც შექმნილია უსაფრთხო სასწავლო გარემო. ასეთი სკოლების მოსწავლეებს მოსწავლეთა ტრანსპორტით უზრუნველყოფის პროგრამის ფარგლებში მოემსახურება სასკოლო ტრანსპორტი. მათი უსაფრთხო გადაადგილებისა და სასწავლო პროცესში შეუფერხებელი მონაწილეობის ხელშეწყობის მიზნით. ორიოდე კვირისწინ სკოლების მასშტაბური რეაბილიტაცია დაანონსა პრემიერმა ღარიბაშვილმა. მისი ინფორმაციით, ბოლო 9 წლის განმავლობაში 175 სკოლა აშენდა და 240 სკოლას ჩაუტარდა რეაბილიტაცია. ამ ეტაპზე კი გასარემონტებელია 800 სკოლა. ასევე დღის წესრიგშია 80 ახალი სკოლის აშენება, 80 ახალი სკოლის მშენებლობასა და 320 სკოლის რეაბილიტაციაზე ტენდერი უახლოეს პერიოდში უნდა გამოცხადდეს. მისი თქმით და პრემიერი აქვე ამბობს, რომ მომდევნო 3 წლის განმავლობაში 800-ვე სკოლისათვის ბიუჯეტიდან მილიარდი ლარი დაიხარჯება. ფათია, მადლობა. მადლობა საინტერესო ჩართვისთვის.